მოგე სალმე ბუჯირფასო მეგობრებო. ეხლა მე შემოგთავაზებთ, როგორ მოგზაოთ აი ასეთი ბაწაწინა ბაჩია კედი. დაახლოებით ახალშობილისთვის 3 თვემდე. ამისათვის დაგვჭირდება საქსოვი ჩხირები, თეთრი ძაფი, შავი ძაფი, ყაისნაღი, მაკრატელი და მარკერები, რომლითაც მოვნიშნავთ გარკვეულ საზღვრებს. მაშასე შეუდგეთ ქსოვას. ანუ უნდა ავიღოთ 44 თვალი ქსოვას, დავიწყებთ ძირიდან. თვლებს ვიღებ შემდეგნაირად: 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10 და ასე შემდეგ უნდა ავიღოთ, ავკრიბოთ 44 თვალი. ავკრიბე 44 თვალი და ერთ რიგს მოვხსოთ სულ წაღმა. პირველ თვალს ვიღებ 100. დანარჩენი თვალი ჩვეულებრივად იქცევა წაღმა. და ბოლო თვალი იქცევა უკუღმა. ნებისმიერი. პირველ თვალს ვხსნით ზემოდან და ბოლო თვალს ვხსოთ უკუღმა. ანუ ბოლო თვალი გამოგვსოთ უკუღმა. ეს შემდეგ რიგს მოგვსოთ შემდეგნაირად: პირველს თვალს ხსნით ზემოდან, ნამატი 20 წაღმა, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20. ეხლა დავამაგრებთ მარკერს. შემდეგ ნამატი 2 თვალი წაღმა, 1, 2, შემდეგ ისევ ნამატი. შემდეგ ისევ დავამაგრებთ მეორე მარკერს და ისე 20 წაღმა. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20. ნამატი უკუღმა. ბოლო თვალი ყოველთვის უნდა გამოგვსოთ უკუღმა. მე ასე ვაკეთებ თქვენი ნება, როგორც თქვენთვის უკეთესია, როგორც თქვენ მიჩვეულო ხართ, როგორც თქვენ ლამაზად გამოგდით, ისე შეგიძლიათ გააკეთოთ. შემდეგი რიგი იქნება სულსწორი, ანუ სულწაღმა. ხსნით თვალს და მოკლედ. ეხლა აი ნამაც ვქსოვთ უკანა კედლიდან, რომ უფრო ლამაზად დაჯდეს თვალი. დანარჩენს ყველა წაღმა თვალს ვქსოვთ წაღმა. ყველა თვალს ვქსოვთ წაღმა.
მარკერს გადავიტანთ ჩვეულებრივად. ნამად თვალს გამოვხსოვთ უკანა კედლიდან. წაღმო თვალს ვხსოვთ წა. უფრო სწორად ყველა თვალს ვხსოვთ წა. ნამადი უკანა კედლიდან. და ასე შემდეგ გამოვხსოვთ ბოლომდე. ბოლო თვალი როგორც ყოველთვის უკუღმა. მივედით ბოლომდე. ნამატი უკუღმა უკან კედლიდან და ბოლო თვალი უკუღმა. შემდეგ რიგს ვსვლელთ, შემდეგნაირად მოხსნით თვალს. ერთი წაღმა. ნამატი. 20 წაღმა. 2 3 4 5 და ასე შემდეგ 20 თვალი მარკერამდე. გამოვხსოვთ დამოუკიდებლად. პრინციპში ამ 20 თვალს დათვლა არ უნდა. უკვე ვიცით, რომ ნამატის შემდეგ ჩვეულებრივად მარკერამდე რომ მივალთ, უკვე ვიცით, რომ 20 თვალი გამოვხსოვეთ. მარკერს გადავიტანთ შემდეგ ჩხერზე. ნამატი 4 წაღმა 1 2 3 4 ნამატი გადავიტანოთ მარკერი და ასევე 20 წაღმა ჩვეულებრივად გამოვხსოვთ წაღმათვლები. მე არ ვარ პროფესიონალი, მე ვარ მოყვარული. და თუ რაიმე არ მოგეწონებათ ჩემს ნაკსოვში, იმედია ძალიან უხეშად არ ჟღერს და არ ჩანს. ან მოუხერხებელი ქსოვა, ან თითის არასოდეს დაჯერა, ან ჩხირების. მეც ვისწავლე და რადგან დააინტერესდა ხალხს და მთხოვეს, რომ ნაკსო უზორი როგორ იქსოვება ვანახო, მე ამდო ჩავწერე ვიდეო, რომ გაუზიარო სხვებს. 19 20 ნამატი წაღმა და ბოლო თვალი უკუღმა გამოვხსოვოთ. შემდეგი რიგი მოვხსოვოთ წაღმა. ყველა თვლები წაღმა. პირველს ხსნით. წაღმა გამოვხსოვოთ წაღმა. ნამატი უკანა კედლიდან და დანარჩენი თვლები ყველა წაღმა. ნამატი უკანა კედლიდან, პირველი ზემოდან მოხსნით, ბოლო უკუღმა და ასე გავალთ ამ რიგს. ჩხირი გადავიტანოთ უკუღმა. გამოვხსოვოთ უკნიდან გამოვხსოვოთ ნამატი თვალი. დანარჩენი თვლები გამოვხსოვოთ წაღმა. ბოლო თვალი გამოვხსოვოთ უკუღმა. შემდეგ რიგზე უკვე მოხსნით თვალს. 2 წაღმა და შემდეგ ნამატი. და არც კი დავითვლი 20 თვალი ჩვეულებრივად მარკერამდე. რომც არ დავითვალოთ, მივხვდებით, რომ მარკერთან რომ მივალთ, ჩვენ გამოვხსოვოთ 20 თვალი. ჩვენ ახლა ვხსოვთ ძირს. შემდეგ ეს შეიკერება.
მეტი. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. ნამატი. მარკერი გადავიტანოთ. 20 თვალი გამოვხსოვოთ. მოგვსოვეთ 20 თვალი, ნამატი, 2 წაღამა და ბოლო თვალი უკუღმა. შემდეგი რიგი გამოგვსოვოთ ყველა წაღამა. ამ რიგზე დავასრულებთ მატებას. მეც აღარ მოუმატებთ. ბოლომდე მოგვსოვოთ. ეს არის ძირი. აი ასე შეიკერება. აი ასე. ჩვენ მოგვსოვეთ 6 რიგი. სულ პირველი რიგი არ ითვლება, რომელიც მარტო წაღმა მოგვსოვეთ თვლების აკრების შემდეგ. ათვლა დავიწყოთ, საიდანაც მატება დავიწყეთ. ანუ პირველ რიგში პირველ რიგზე მოუმატეთ თავში და ბოლოში თითო თვალი და შუაში თითო თვალი. შემდეგ მეორე რიგი იყო სულ წაღმა, მესამე რიგი იყო ერთი თვალი წაღმა. შემდეგ ისევ თავში და ბოლოში ორი თვალი მოუმატეთ, შუაშიც ორი თვალი. მეოთხე რიგი იყო სულ წაღმა, ყველა თვლები. მეხუთე რიგი იყო ორი წაღმა, ნამატი, ну, პირველი თვლის შემდეგ. შემდეგ ნამატი თავში და ბოლოში, ანუ ორი ნამატი თავში და ბოლოში, შუაშიც ორი ნამატი და შემდეგ იყო დამამთავრებელი ყველა თვალი წაღმა. ანუ მოგვსოვეთ ასე ვთქვათ 6 რიგი იმ ერთის გარეშე. ეხლა მე-7 რიგს მოგვსოვთ ყველა წაღმა. პარალელურად მოხსნით მარკერებს. ანუ მოგვსოვოთ წაღმა ბოლომდე. მე-7 რიგი მოგვსოვოთ ყველა წაღმა, მე-8 რიგს ვქსოვთ ყველა უკუღმა, ყველა თვალი გამოგვსოვოთ უნდა უკუღმა. თლიან რიგს გამოგვსოვოთ უკუღმა. და ასე ვქსოვოთ რიგის ბოლომდე. ყველა თვალი უკუღმა. გამოგვსოვე ყველა თვალი უკუღმა ამ რიგზე და ეხლა შემდეგ რიგს გამოგვსოვთ ყველა თვალი წაღმა. ყველა თვალი უნდა მოგვსოვოთ წაღმა. ამით იქმნება ეგრეთ წოდებული ბორტი. გარდამტეხი ხაზი, რომელიც აი ძირიდან უკვე გვერდზე გადაგვიყვანს. ეხლა ამას მოვხსოვ და შემდეგ განახებთ, როგორ იქნება ეს ხაზი გარდამტეხი ძირიდან გვერდისკენ. ვამთავრებ რიგს, სადაც ყველა თვალი გამოვხსოვე წაღმა და ბოლო თვალი უნდა გამოვხსოვო უკვე. აი ეს სიახსნა მაინდა. აი ყველა სამი რიგი, ანუ ერთი წაღმა, შემდეგი რიგი უკუღმა და მესამე რიგი წაღმა, ეგრეთ წოდებული მე-7, მე-8, მე-9 რიგები გამოვიდა
აი პორტის სახით, რომელიც გამოკვეთს აი ამ ადგილს. აი ეს ადგილია. და შემდეგ გადავალთ გვერდის ქსოვაზე. მოგხსოვეთ გარდამტეხი კანტი, აი სადაც უკანა მხარე არის სულ წაღმა და სწორი მხარე არის სულ უკუღმა. ამის შემდეგ კიდევ უნდა მოგხსოვოთ 6 რიგი სულ წაღმა. წაღმა მხარეს, უკუღმა მხარესაც წაღმა უნდა მოგხსოვოთ 6 რიგი. ამისათვის თუ ვინმე საინტერესებს არის სპეციალური რიგების სათვლელი. ჩავრთავთ და ანუ ყველა რიგის გავლაზე დავაწყებით. 1 რიგი, 2, 3 და ასე შემდეგ. თუ გინდა რომ გავანულოთ რიგები, პატარა კნოპკას ვაწყებით, გავანულოთ. ცოტა ხანს თუ არ შევეხებით, ეს თავისით ჩაქრება. ანუ ვიწყებთ ქსოვას. უნდა მოგხსოვოთ 6 რიგი. მოგხსოვე 6 რიგი და მოგხსოვოთ კიდევ 1 რიგი, ანუ მე-7 რიგი. სულ წაღმა. ვამთავრებ მე-7 რიგს. სულ წაღმა ნახსოვი ბოლო, თვალი გამოგხსოვოთ უკვე. აი ეს არის სწორი პირი. ეს არის უკუღმა პირი. სწორი პირი რომ გავიგოთ რომელი მხარე, აი მარჯვნივ იქნება. ძაფის დასაწყისი და დასასრული იქნება ერთ მხარეს. ანუ მივხვდებით უფრო იოლი მისაკვდრი იქნება, რომ ეს არის სწორი პირი. ეხლა ეს თეთრი ძაფი უნდა მოვშოთ. არ დაგჭირდება. გადავაბოთ, უკეთესია სწორი პირიდან გადავაბოთ ნებისმიერი სხვა ფერის ზაფი. იმიტომ რომ უფრო ლამაზად დაჯდება და ანუ სწორად დაჯდება უფრო. შავი ზაფით გავივლით 2 რიგს. პირველივე თვალს გამოვხსოვთ. და ანუ გავილით ერთს ბოლომდე და მეორეს კიდევ შავი ძაფით გავილით 2 რიგს. მოგხსოვე 2 რიგი შავი ძაფით. ანუ ამ შავი ძაფით ნახსოვი არის ეს 2 რიგი, აი ეს კანტი გამოდის. შავ ძაფს არ მოგხსოვე 2 რიგი შავი ძაფით და ეხლა უნდა მოგხსოვოთ ცხვირი. აი ეს ადგილი. ეხლა უნდა ჩვენ გავყოთ სამ ნაწილად. თავში და ბოლოში 20 თვალი და შუაში იქნება 16 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 ეხლა აქედან დავთვალოთ 2 4 6 8 10, 12, 14, 16, 18, 20 და შუაში გვრჩება 2, 4, 6, 8, 10, 12, 14, 16. ვიღებთ თეთრ ძაფს. და გვსულთ 16 თვალს. ერთი
ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი, თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი, თექვსმეტი. ამას არ ვეხებთ. ოცი თვალი გრჩება უცვლელად. ეხლა უკან რომ დავბრუნდებით, ნუ უკუღმა მხარეს 4 თვალი ძაფი წინ გადმოვიღოთ და 4 თვალი 1 2 3 4 გადმოვიტანოთ უცვლელად, ძაფი მოვაქციოთ წინ, არ მოვჭიმოთ და გამოვქსოვოთ 1 2 3 4 5 6 7 8 8 თვალი, 4 დაგვრჩა აქ. ანუ ერთ მხარეს დაგვრჩა 4 თვალი გადავიტანეთ, მეორე მხარეს დაგვრჩა 4 თვალი. შემოვაბრუნებთ. პირველ თვალს ხსნით და ქსოვთ. მივახლოთ აი ბოლო 4 თვალიდან ერთს კიდე დავამატეთ. შემოვაბრუნებთ ნაკსოვს. მოხსნით თვალს. მოხსოთ. ბოლო თვლებამდე ის რაც მოტოვებული ქონდა და ყოველ რიგზე თითო თვალს მივამატეთ. ანუ დაამთავრეთ, აქ გვაქვს 4 თვალი, მივამატებთ 4-ს. შემოვაბრუნებთ ნაკსოვს. მოხსნით თვალს. გამოვქსოთ ბოლომდე. ერთხელ კიდე მივამატეთ. შემოვაბრუნებთ ისე. მოხსნით თვალს. ქსოვთ ბოლო თვლებამდე. სამი თვალი დარჩა, ერთს გამოვხსოთ, გრჩება 2. შემოვაბრუნებთ ნაკსოვს. ხსნით თვალს. ქსოვთ ბოლომდე. და აი ბოლო თვალი რო გამოსაქსოვი დაგვრჩა და აქ ბოლო 2 თვალია დარჩენილი. ერთ თვალს და შემდეგ ამ 2 თვალიდან ერთს გამოვხსოვთ ერთად. ეს უკვე არის კლება. შემოვაბრუნოთ ნაკსოვი. მოხსნათ თვალი. მოვხსოვოთ ბოლომდე. და ბოლო თვალი და ამ 2 თვალიდან დარჩენილი 1 თვალი გამოვხსოვოთ ერთად. შემოვაბრუნოთ.
ეს ბოლო თვალი და ბოლო დარჩენილი ერთად გამოვხსოვოთ. და მეორე მხარესაც დაგვრჩა ერთი თვალი და ასევე გამოვხსოვოთ ბოლო თვალთან ერთად იმერ დარჩენილ თვალს. და ასე მივცემთ ფორმას ცხვირს. აი ამ ადგილს. აი ასეთი გამოგვივიდა. დაამთავრე ცხვირის მოქსოვა. ეს ორი თეთრი ძაფი გავნასკოთ, რომ არ მოირღვეს და არ დაიშალოს. და ეხლა მოვხსოვთ აი ამ ნაწილს, რაც არის შავი ძაფით. მოიქსოვება შემდეგნაირად. შემოვაბრუნეთ ნაქსოვი უკუღმა მხარეს, უკანა მხარეს და ეს თვლები გადავიტანოთ მეორე ჩხირზე. რადგან შავი ძაფით ვაგრძელებთ მოქსოვას, შავი ძაფი უკვე მიბმულია. Ну, არის ეს კანტი რომ გავაკეთეთ და აღარ მოვჭერე. Ну, ზედმეტად მოჭრილი არ გქონდეს ძაფები. გამოწეული უშნოდ და ჩასაბრუნებლად უფრო ნაკლები გექნება ზედმეტი ძაფები. ახლა ჩვენ გვხსოვთ აი ამ ნაწილს, რომელიც არის თეთრამდე, თეთრ ძაფამდე. და უნდა მოგვხსოვოთ 6 რიგი. ერთი 20 თვალია. 2 3 4 5 6 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 და მე როგორც ყველა თვალს ბოლო თვალს ხოვსო უკუღმა ნაქსოვით, არა, აი აქ შიგნით მხარე რომელიც ცხვირთან ახლოს არის, უნდა მოვხსოვოთ წაღმა. რომ დაბოლოება მონიკული ქონდეს ბოლო პირი. და აი ამ ხარეს მე უკვე განაზემოდან მოხსნი. აი ქვემოდან უნდა მოხსნა ძაფი და დავჭიმოთ. ეხა მოხსოვოთ უკუღმა მხარიდან. პირველ თვალს გამოვიღებთ არაზემოდან, არამედ ქვემოდან მოხსნით. დავჭიმოთ. და ყველა 20 თვალს გამოვხსოვთ წაღმა. ბოლო თვალს გამოვხსოვთ უკუღმა. აი, როდესაც ცხვირთან ახლოს არის, ბოლო თვალს გამოვხსოვთ წაღმა. და როდესაც
გვერდით არის. ანუ ეს რომ შეიკერება იქნება უკანა მხარე. აი ეს ნაწილი უნდა გამოგზავნოთ უგუღმა. ცხვირთან ახლოს რომელიც იქნება, უნდა გამოგზავნოთ ბოლო თვალი წაღმა. პირველი თვალი მოხსნათ ქვემოდან და არა ზემოდან. ეს უკვე ორი რიგი მოგზავნოთ. და კიდევ ოთხი რიგი მოგზავნოთ, ანუ სულ უნდა იყოს 6 რიგი. მოგზავნე 6 რიგი და რადგან საქსოვმა ძაბმა მოუწია მეორე მხარეს, ერთ რიგს კიდევ გამოგზავნე. როგორც თქვი, ეს უკანა მხარე სადაც უწევს, ზემოდან უნდა გამოვიღოთ. მოგზავნოთ ყველა ძაბმა. ზემოდან უნდა მოხსნათ უბრალოდ. ანუ ერთ მხარეს უწევს 7 რიგი, მეორე მხარეს უწევს 6 რიგი. ქსოვა, ანუ ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისეთი უზორი კი არა, უფრო სწორედ. მოქსოვა მე 7 რიგიც. და ეხლა ვიქცევოთ შემდეგნაირად. პირველსა და მეორე თვალ შორის გამოვიყვანთ ნამად თვალს და გადავიტანთ მარცხენა ჩხირზე. ეს ერთი თვალი ნამადი, ისევ პირველსა და მეორე თვალშორის, ან ნამადსა და შემდეგ თვალშორის ისევ გამოვიყვანოთ კიდევ ერთი თვალი ნამადი და გადავიტანოთ ჩხირზე. ანუ მოუმატეთ ორი თვალი. ახლა ვიქცევთ შემდეგნაირად. სადაც ნელია, მაგრამ არა უშავს. პირველ თვალს გამოგვცოთ წაღმა. მეორე თვალსაც გამოგვცოთ წაღმა. და მესამეს და მეოთხეს გამოგვცოთ ერთად უკანა კედლი. შემოვაბრუნოთ ნაქსოვი. პირველი თვალი მოუხსნათ ქვემოდან. მეორე გამოვხსოვოთ წაღმა და მესამეც გამოვხსოვოთ წაღმა. და ვეცადოთ ძაფი მოუჭიმოთ. შემოვაბრუნოთ ნაქსოვი. პირველ თვალს მოუხსნით ქვემოდან, მოუჭიმავთ. მეორე თვალს. პირველ თვალს მოხსნით ქვემოდან, მოუჭიმავთ. მეორე თვალს მოხსნით წაღმა. მესამე და მეოთხე თვალს გამოხსოთ უკანა კედლიდან წაღმა. შემოვაბრუნოთ ნაქსოვი. პირველი თვალი მოხსნათ ქვემოდან, მეორე გამოგვცოთ წაღმა, მესამეც გამოგვცოთ წაღმა. და მოვჭიმოთ ძაფი. ასე გავიმეორებთ რამოდენიმეჯერ. სანამ აი ეს თვლები არ დავა 15-მდე, ანუ პირველი თვალი მოხსენით, მეორე მოხსოვოთ წაღმა, მესამე და მეოთხე გამოხსოვოთ უკანა კედლიდან წაღმა თვალი და ამ სამი თვალის გარდა უნდა იყოს 15 თვალი, 2 4 6 8 10 12 14 16. ანუ ერთხელ კიდე გავამეორებთ ეს პროცესი. პირველი თვალი მოხსენით, ანუ ეს უკუღმა მხარ, უკუღმა კი არა, უფრო სწორედ ეს ჩვეულებრივად ის მხარეა, რომ სადაც ჩვეულებრივად უნდა გამოვხსოვოთ თვლები და თვლების კლება ხდება უკანა მხარეს, უკუღმა მხარეს. ანუ პირველი თვალი გამოვხსოვოთ,
მოხსენით ქვემოდან. მეორე თვალი გამოგცოთ წაღმა, მესამე და მეოთხე. გამოგცოთ უკანა კეთლიდან. და ახლა დავთვალოთ. 2 4 6 8 10 12 14 15 თვალი. ანუ მარცხენა ჩხერზე დავჭერთ 15 თვალი და მარჯვენაზე 3. მოხსოვოთ ბოლომდე წაღმა თვლებით. მოხსოვეთ ბოლომდე. ბოლო თვალი გამოხსოვოთ, უკვე შემოვაბრუნოთ ნაქსოვი და ყველა თვალი გამოგხსოვოთ წაღმა ბოლომდე. ბოლომდე. გამოგხსოვოთ დამოუკიდებლად. გამოგხსოვე ბოლომდე, შემოვაბრუნოთ ნაქსოვი და მიქცევთ შემდეგნაირად. პირველი თვალი მოხსნათ ქვემოდან. მეორე თვალი მოხსოვოთ წაღმა. მესამე და მეოთხე გამოგხსოვოთ უკანა კედლიდან. და ნაქსოს კი აღარ შემოვაბრუნებთ. დავამთავრებთ, გავივლით ბოლომდე წაღმა ნაქსოვით. დავამთავრებთ ამ რიგს. შემდეგ რიგს გამოგხსოვთ ყველა თვალს წაღმა, არაფერს არ ვაკეთებთ. შემდეგი რიგი. ჩვეულებრივად მოგხსოვოთ ყველა წაღმათვლებით ბოლომდე. შემოვაბრუნოთ ნაქსოვი. ისე ვიმეოროთ. მოხსნათ პირველი თვალი, შემდეგი თვალი გამოგხსოვოთ, მეორე თვალი, მესამე და მეოთხე გამოგხსოვოთ უკანა კედლიდან. მარჯვენა თვალზე, მარჯვენა ჩხირზე უნდა გქონდეს 3 თვალი, მარცხენაზე უნდა დაგვრჩეს 13, 2, 4, 6, 8, 10, 12, 13. ანუ 13 თვალია. ამასაც ბოლომდე გამოგხსოვთ. გამოგხსოვოთ ბოლომდე დამოუკიდებლად. გამოგხსოვეთ ბოლომდე. და ეხლა კიდევ გამოგხსოვოთ 3 რიგი, ანუ წაღმა ყველა რიგი წაღმა ნაქსოვით. გამოგხსოვე 3 რიგი. მოგხსოვოთ კიდევ 1 რიგი. ეს არის ბოლო რიგი. ყველა წაღმა ნაქსოვით. მთლიანი რიგი გამოგხსოვოთ წაღმა ნაქსოვით. დავამთავრე მეოთხე რიგი. და ახლა მოვკვეთოთ თვლები. თვლებს მოკვეთა ხდება შემდეგნაირად. მე ასე ვკვეთა. 2 ერთად გამოგხსოვოთ უკანა კედლიდან. გადავიტანოთ მარცხენა ჩხირზე. გამოგხსოვოთ 2 ერთად. დავაბრუნოთ მარცხენა ჩხირზე. და ასე შემდეგ დავამთავროთ ბოლომდე.
ბოლო თვალი. ეს მხარე დაუნთავრეთ. შემდეგ გვერდი რომ დავიწყოთ, ანუ ეს ცხვირის ნაწილი თეთრი ძაბით მოქსოვთლები გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. შეგიძლიათ დამატებით ჩხირზე გადაიტანოთ. გადავიტანოთ. და მოგვსოთ 6 რიგი შავი ძაბით. ჩვეულებრივად წაღმა მოგვსოვით, გამოგვსოვით 6 რიგი. მოგვსოვით დამოუკიდებლად და შემოგიერთდებით. მოგვსოვე 6 რიგი. ახლა მოგვცეთ შემდეგნაირად პირველსა და მეორე თვალს შორის. ამოვიყვანოთ ნამატი თვალი. გადავიტანოთ მარცხენა ჩხირზე. თვალ გამეორეთ პირველსა და მეორე თვალს შორის. ამოვიყვანოთ ნამატი თვალი. და გადავიტანოთ მარცხენა ჩხირზე. შევადგეთ ქსოვას. პირველი თვალი გამოგვსოვოთ წაღმა. ძაბი თუ გაიყო ძალიან ცუდი. პირველი თვალი გამოგვსოვოთ წაღმა. მეორე თვალიც გამოგვსოვოთ წაღმა. მესამე და მეოთხე თვალი უკანა კედლიდან გამოგვსოვოთ ერთად წაღმა თვალი, წაღმა ნაქსოვოთ. შემოვაბრუნოთ ნაქსოვი. პირველი თვალი მოხსნათ ქვემოდან, მეორე გამოგვსოვოთ და მესამეც გამოგვსოვოთ. შემოვაბრუნოთ. პირველი გამოგვსოვოთ, მოხსნათ ქვემოდან, მეორე გამოგვსოვოთ წაღმა, მესამე და მეოთხე გამოგვსოვოთ ერთად უკანა კედლიდან. შემოვაბრუნოთ ნაქსოვი. მოხსნათ თვალი. მეორე გამოგვსოვოთ წაღმა. მესამეც გამოგვსოვოთ წაღმა. შემოვაბრუნოთ ნაქსოვი. მოვჭიმოთ ხოლმე და გავასწოროთ, რომ სწორი ფორმა მოიცეთ. პირველი გამოხსნათ ქვემოდან, მეორე გამოხსოვოთ წაღმა, მესამე და მეოთხე გამოხსოვოთ უკანა კედლიდან წაღმა ნაქსოვით. ნახოთ რამდენი თვალი გვაქვს. 2 4 10 12 14 16. ანუ ერთხელ კიდე გავიმეოროთ ეს პროცესი. ქვემოდან მოხსნით პირველი თვალს, მეორე თვალი გამოგვსოვოთ წაღმა, მესამე და მეოთხე უკანა კედლიდან ერთად გამოგვსოვოთ წაღმა ნაქსოვით. დავთვალოთ კიდევ ერთხელ, რომ გადავამოწმოთ,
ორი, ოთხი, ექვსი, რვა, ათი, თორმეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი თვალი. მარცხენა ჩხირზე დავშვათ 15 თვალი, მარჯვენაზე 3. და ეს რიგი გავიდეთ ბოლომდე. წამანაგსოვით. შემოვაბრუნოთ და რიგი მოგსოვოთ. ყველა თვალი წაღმა. ბოლო. შემოვაბრუნოთ. პირველი თვალი მოვხსნათ ქვემოდან, მეორე თვალი მოვხსოვოთ წაღმა, მესამე და მეოთხე თვალი უკანა კედლიდან გამოვხსოვოთ წაღმა ნაკსოვით. დანარჩენი თვალი მოვხსოვოთ ბოლომდე წაღმა თვლებით. წაღმა ნაკსოვით. შემოვაბრუნოთ ნაკსოვი. ყველა თვალი მოვხსოვოთ წაღმა. ბოლომდე მოვხსოვოთ წაღმა თვლები. შემოვაბრუნოთ ნაკსოვი. პირველი თვალი მოხსნათ ქვემოდან, მეორე თვალი მოხსოვოთ წაღმა, მესამე და მეოთხე გამოხსოვოთ უკანა კედლიდან წაღმა ნაკსოვით. მარცხენა ჩხირზე უნდა დაგვრჩეს 13 თვალი. 12, 13. და ეს რიგიც გავიდეთ ბოლომდე წაღმა ნაკსოვით. ამ რიგს რომ დავამთავრებთ, ამის შემდეგ მოვხსოვოთ 4 რიგი წაღმა ნაკსოვით. მოვხსოვოთ ჩემს გარეშე და მე შემოგიერთდებით. 4 რიგი წაღმა ნაკსოვით. მოგვსოვე 4 რიგი და ეხლა ამ ხარეს მოგვსოვოთ 5 რიგი, იმიტომ რომ მოგვსოვე 4 რიგი და ეხლა მოვკვეთოთ 2 თვალი ერთად უკანა კედლიდან. თვალი გადმოვიტანოთ მარცხენა ჩხირზე და ასე შემდეგ გავაგრძელებთ. დავამთავრეთ გვერდების მოქსოვა. ეხლა უნდა მოვხსოვოთ ეგრეთ წოდებული ენა. აი აქ რადგან დაცილება გვაქვს და ჭრილი რომ არ ჩანდეს ცუდად, გადაბმა რო იყოს ლამაზი, უნდა ამოვიღოთ რამოდენიმე თვალი. 1 2 3 თვალი. გამოვაცურეთ ჩხირი და მეორე მხარესაც ასევე მოვიქცეთ. ამოვიყვანოთ. ერთი, ორი, სამი თვალი. ქსოვას დავიწყებთ ორი პირიდან, როგორც
ყოველ ძაფის გადაბმის დროს, რომ ძაფი ჩანდეს ლამაზად, ნაქსოვი იყოს ლამაზად. ანუ ეს ამოყვანილი თვლები ორი ერთად გამოვხსოვოთ წაღმა, იმიტომ რომ ბოლოს 12 თვალი ქონდა ცხვირთან და 12 თვალზე უნდა დავიყვანოთ ის. ორი თვალიდან ამოვიყვანოთ ერთი თვალი. შემდეგი ორი თვალიც გამოვხსოვოთ ერთად. გავაგრძელოთ ჩვეულებრივად. დანარჩენი თვლები გამოვხსოვოთ წაღმა. და რომ მივიღოთ ბოლო 4 თვალთან, ასევე გამოვხსოვოთ 2-2 ერთად. ორი ერთად. და ორი ერთად. დავთვალოთ 6, 8, 10, 12, 14. შემოვაბრუნოთ. ორი ერთად გამოვხსოვოთ. დანარჩენი თვალი ყველა გამოვხსოვოთ. და ბოლო ორი თვალს გამოვხსოვოთ ერთად. ჩხირზე დაგვრჩათ ისევ 12 თვალი. დავხსოვოთ შემდეგნაირად. პირველ თვალს ჩვეულებრივად ხსნით ზემოდან. დანარჩენ თვალს ვხსოვოთ ყველა საღმა. ბოლო თვალს ვხსოვოთ უკვე. შემოვაბრუნებთ ნაქსოვს და ასე შემდეგ გავაგრძელებთ. ანუ უნდა მოვხსოვოთ დაახლოებით აი ამ შავ ბორცს რომ გასდეს ალბათ 1.5 სანტიმეტრით. უნდა მოიქსოვოს 20 რიგი. მოგსოვოთ დამოუკიდებლად და შემოგიერთდებით. ძვირფასო მოსწავლეებო, დაამთავრე მოგსოვა და ერთი რამ მინდა აღვნიშნო. მე გითხარით, რომ თეთრი ძაფით უნდა მოიქსოვოს ენა, მაგრამ მე ერთი ცალი მოგსოვილი მაქვს შავი ძაფით და ამიტომ მე შავი ძაფით მოგსოვე და ვისაც სურვილი გექნებათ თეთრი ძაფით შეგიძლიათ გააგრძელოთ. მაგრამ ჩემი აზრით მგონი ასე უფრო ლამაზი გამოდის. ამიტომ შეგიძლიათ თეთრი ცხვირი იქნება თეთრი ძაფით და შემდეგ უკვე შავი ძაფით გააგრძელოთ ეგრეთ წოდებული ენის მოქსოვა. და 20 თვალი 20 რიგის ნაცვლად მე გამომივიდა 24 რიგი. და იოლად რომ დავითვალოთ რიგები უნდა დავთვალოთ შემდეგნაირად. ანუ ერთი ტალღა არის ორი რიგი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12. ანუ 12 24 რიგი გამომივიდა. ჩავაბრუნე თვლები, ძაფები. ყაისნაღიც ჩავაქსოვე.
ფერის მიხედვით, რომ ცუდად არ ჩანდეს და ეხლა შევკერავ. შეკერვით, ვკერავ შემდეგნაირად. დავაზომოთ შავი შავს თეთრი თეთრს. და კერვა დავიწყოთ. შემდეგნაირად. თითო თვალი. ერთი მხრიდან ერთი თვალი. მეორე მხრიდან მეორე თვალი. თვალი თვალში გამოუკეროთ. და ასე მივიდეთ ბოლომდე. უკანა მხრიდან უნდა იყოს მოხდეს გაკერვა. გავკერება ჩია. კედი. თეთრი ნაწილი გავკერე თეთრი ძაფით, შავი ნაწილი გავკერე შავი ძაფით, რომ არ დაემჩნეს, უფრო ლამაზია. ახლა დაგვრჩა თასმა გასაკეთებელი. თასმა მოიქსოვება თეთრი ძაფით. აი ეს ნაღით. შემდეგნაირად. ასე. მოგცოთ დაახლოებით 30 სანტიმეტრი. დაასრულეთ დამოუკიდებლად. ყოველ შემთხვევაში მოგცოვე 50 სანტიმეტრი. და ახლა გავუკეთებ შემდეგნაირად. აისნაღის საშუალებით. გავუკეთოთ როგორც თას. ჩვეულებრივად. გავუბანდოთ და გამოგვივიდა ესეთ პატარა კეტუნები. თუ რაიმე დაგაინტერესებათ, დაწერეთ კომენტარებში. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.